ვარ ვერის ციხიდან, რომელიც ეკონომიკურად ძალიან გაჭირებული ვარ. 50 წელიწადი ვიმუშავე დამლაგებლად სკოლაში, მიკითხონ იქაც, როგორი პიროვნება ვარ და რა ვარ. გამგებელთან რამდენჯერმე მიველი, ვთხოვე, ვთხოვ თუ ეკონომიურად ძალიან გაჭირებული ქალი ვარ, დამეხმაროთ სახლის შენობაზე. ჭერი დამიფარეთ. მანამ კრამიტები დაინგრევა და ჩამოინგრევა ძაბრა დამეცემა მეთქი, სულ ძალიან აქ ვთხოვთ მეთქი, რომ ამხედოთ მეთქი. ამ დროს ჩამოველი ძაბრა ტირილ ქუხილით, რომელთანაც მე გამგებელთან შევდიოდი და მივდიოდი, აქ რაღაცა ხალხი დამიხვდა, რავი, ვინ იყვნენ. ვთხოვთ შვილო მეთქი, მომხედოთ მეთქი, გაჭირებული ქალი აი ესეთი მეთქი. ყოფილა სხვა ხალხი, სააკაძეს ხალხი მეგონა, მე ვარ სააკაძის ქალი, რომელიც ის სააკაძე ჩვენ დახმარებას გვიწვევს, რომელიც ის მხარში გვიდგა, რომელიც სული და გული ჩვენ პატივისცემას გვიწვევს, მთავრობას ხალხს გვეხმარება, მთავრობის ხალხი, სააკაშვილი და სულ ყველანი, მე ხმას ვაძლევ სააკაშვილსა. მე არავის არ ვურჩივი, იმათ გამომიყინეს მე იმ ხალხმა, რომელიც მათ გუშინ ეს ხალხი იყვნენ, ისეთი ამბავი იყო, რომ ცემა-წრეპობა და უბედურობა, მე არ ვიცოდი ეს აქცელი და ეს ამბავი, მე სააკაშვილის ქალბატონი ქეთევან თათულაშვილი ვბრძანდები. ჩვენი ადამიანი და ჩვენი პატივისცემელი, ჩვენი დამხმარებელი ეგ არის. არ ვიცოდი ეს ხალხი ვინ იყო და ვინ არა. მე სააკაშვილის ქალი ვარ და სააკაშვილს ვაძლევ ხმასა. ვთხოვთ, რომ ბოდიში ვიხდი რაიკომის წინაშე, მთავრობის წინაშე, თქვენ წინაშე, თათულაშვილი ქეთო, რომელიც ეკონომიურად გაჭირებული და ორ დღეში ერთხელ თქვენთან მოდი და გაღონებ. ჩემი თხოვნა ის არის, რომ მომხედოთ ბინაზე.